სხვიო და ეგრე ჯიპით ლაშქრობა ტყეში დარჩენით ძალიან მომენადრა. ყველაფერი მაგრად მიდიოდა, მშვენიერი დღე იყო, ბევრი რამ გავაკეთე, მაგრამ კადრი რომელიც დასაწყისში ნახეთ, ასახავს იმ მომენტს, რამაც მაიძულა რომ ტყე ღამით დამეტოვებინა. თანაც ძალიან ჩქარა. მოკლედ ჩაუჯექით ვიდეოს და არ გამოტოვოთ არც ერთი წამი. გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR White. ტრადიციულად მე ტაისონი და ჩვენი ჯიპი. დღეს ვაპირებ მოკლედ გადავიდე მამკოდიდან ნორიოში, საკმაოდ საინტერესო გზა იქნება წესით და რიგით. თუ ტალახი დაგვდა, ბევრად საინტერესო გამოვა. ჯერ მამკოდაში ვარ. ისე ვისაც ოფროუდი გიყვართ, ჩემზე მაგარი მანქანები ვისაც ყავთ, უფრო მაღალი გამოვლობის, მამკოდიდან ნორიოში გადასასვლელი საოფროუდო გზები არის საკმაოდ სერიოზული რა. ცუდა მინჩი თუ ამოხვალთ, ტალახიან ამინჩი, მაგრად გაერთობით. მოითმინე შენ კიდე გზაზე რომ დავდექი უკვე იცის რომ სადღაც უნდა გავაჩერო, მე და წმუტუნებს ვერ ითმის. ბევრი ნივთი მაქვს წამოღებული უკან, მაგის ხმაური ისმის. ისე მაგასაც გეტყვით, ეხლა ოჯახთან ერთად პიკნიკი თუ გინდათ, მშვიდი გარემო, ბუნება ეს ფიჭვნარი რამე რომე, შეგიძლიათ მამკოდის მამათა მონასტრისკენ ამოხვიდეთ ხოლმე, სედანებიც ამოდიან რა, კარგ ამინჩი, გაზაფხულის წვიმების დროს დინარეზე ვერ გადმოხვალთ, მაგრამ ისე მშვენიერ ამინჩი, კარგად ამოხვალთ სედანით. მე თვითონ ამოსულ ვარ რამდენჯერმე, არა ერთხელ ოჯახთან ერთად აქ პიკნიკზე. ტალახი არის აშკარად ზემოთ უფრო იქნება. ამოვედი ზემოთ, ამის იქით უკვე გზა აღარ მიდის, ეს კონკრეტული გზა რაზეც დავდექი. მონაკვეთებში იყო თოვლი, აი აქაც ჩვენთანაც პატარა დაბალი თოვლი რა, მაგრამ მის ქვეშ მაგარი სისველეა, თან მოყინულივითაა და დაღმართი იყო და ესე მივცურავდი და მაგ მომენტებში არ ვიღებდი ვიდეოს. იმედია წასვლის დროს პრობლემა არ იქნება მაგაზე. დიდი. ეს საბურავები ახლა თოვლზე გათვლილი არ არის, ეს არის ატეები. ოლთერანი კი ქვია ახლა ყველა ზედაპირში თოვლით შედის, მაგრამ მაინც ატეები თოვლზე იმდენად ვერ არა, უფრო ქვიანი ზედაპირი, ტალახი და ასე შემდეგ. MT-ები ვით არ არის ტალახში, მაგრამ მაინც. თოვლში ცოტა მოირეცხა საბურავები, თორე ქვემოთ სქელი ტალახი ქონდა, აქეთ იცის თიხა მიწა და ვინც ეგრე გასართობა წამოხვალთ, ეგეც გაითვალისწინეთ, რომ საშინელი გასარეცხია თიხა მიწა. სულ იმაშვება ავსებს შიგნის ადგილებს ქვემოდანაც უნდა გამორეცხო მერე, თორე მაინც ნაწილებს აფუჭებს. მაგარი ამინდია რა. წეს ძალიან ადრე დაგვითვა, მაგარი ზამთარი გქონდა, საკმაოდ სერიოზული ზამთარი იყო, თოვლიანი, ცივი და მაგრადაც დაგვითვა. მარტის დასაწყისიდან უკვე მოკლეკლავიანები მოცვია. შენ ვაჟ ბატონო ბანანს არ ჭამ, ჯოხს თუ მომიტან გადაგიგდებ. ბანანი არის ჩემი საყვარელი ხილი. ცოტა საღამოსკენ ვაპირებ შვედური ჩირაღნის დანთებას, მაგრამ წინასწარ გავაკეთებ.
ეს არის კაი ხმელი ფიჭვი და წესით მაგარი გამოვანით. ცენტრი. თარა მაგარი კვარი მოაქვს ნახეთ. ისეთი სუნელი დატრიალდა რავი ჩემგან რაღაც რამდენიმე მეტრში იგრძნով. კვარი შევაგროვე რა თქმა უნდა. ღრმადაც არ ჩავედი სპეციალურად იმიტომ რომ დიდი ციხმე არ ჭირდება, რაც დარჩება, სხვა დროსაც გამოდგება. ჯობია უკვე გავამზადო ეს, ანუ ოდნავ მაინც რო დავამათო, მაინც ნელა იწვის. იმიტომ რომ საღამოს მაინც შეიძლება გამიჭირდეს. ერთი ნასვრეტი ზემოთ გავუკეთე, ერთის გვერდით. მეორე აღარ გაუტარე რა. ხოდა. ნენელა მოამზადებ და საღამოსთვის უკვე მზად მექნება. მთავარია ეს შიგნი პატარა ნაკვეჭხალი მაინც გაჩერდეს. აჰა, დაისა, შენჯო. ვაზელინის ბურთულებიც მაქვს და ფისიც, კვარიც. აქ ფისი და კვარი მაქვს ერთად არეული. ორივეს გამოვიყენებ. რო კარგად დავანთო. იმედია ძალიან არ გამოწვალებს. თან რატომ არ გავუკეთე მეორე ნახრეტი უკანა მხარეს. მე თვითონ მაინტერესებს რამდენად დიდი განსხვავება იქნება ამასა და იმას შორის დანთებაში რა. თუ ეს ბევრად დიდ დროს წაიღებს, სხვა დროს რა თქმა უნდა ესე არ გავაკეთებ ხოლმე და ამის ზუსტად გაყოლებაზე გავაკეთებ ხოლმე მეორე ნახრეთს რომ ჰაერმა იმოზრაოს. ამ შემთხვევაში ჰაერი ესე შევა, ესე ამოვა, ესე შევა, ესე გამოვა. მაინტერესებს ეს თუ იქნება საკმარისი. ვაზელინის ბურთულა. სულ მეკითხებით ხოლმე ვაზელინის ბურთულაზე როგორ აკეთებო. ცალკე შორტი მიდევს მაგაზე შორტების სექციაში. მაგრამ აქვე გეტყვით. ბამბას ესე ავიღებ, გავშლი. ავიღებ მე თითით ვაზელინის, ჩავდებ შუაში და მე დავაბურთულებ და ეგ არის. ესე მზადდება ვაზელინის ბურთულა, უმარტივესია. კიდევ მეორე მეთოდი არსებობს ვაზელინა გადაადნოთ, შიგნით ჩააგდო ეს ბამბები, მაგრამ ეს მეთოდი მირჩევნია, მე უფრო მარტივად ეკიდება და დიდხანს ორივე იწვის. იმედია ძალიან არ ვიწვალებთ. დაიმახსოვრეთ ყოველთვის, რომ აი შვედური ჩირაღდანი მოითხოვს დროს და ნებისყოფას. ვისაც სუსტი ნებისყოფა გაქვთ, შეიძლება გაგაბრაზოთ კიდეც, მაგრამ სამაგიეროდ იქნება შეიცვალოთ ეგ ნებისყოფა მერე და უფრო გაძლიერდეთ მაგ თემაში. ესეთი ფისები მაქვს წამოხებული ფიჭვის. ესე დავიჭირე ფეხებით და ესე ხელებით ქარს ვუშტი ხელს რო არ ჩამიქროს რა თავიდან. სანამ სიღრმეში არ შევა, აი გულამდე უნდა შევიდეს, შიგნი გაღვივდეს ოდნავ მაინც რომ მე სული შებერვით ეს გაღვივა გააძლიერო და წარმოქმნა ცეცხლი. აი ნებისყოფაში ვარჯიშია ჩათვალეთ რა, ნებისყოფის გაძლიერების ვარჯიში. თან უნდა გადმოხრილი მაქვს რომ ზედა მხარეს უფრო ესეთი მიმართულებით წავიდეს ცეცხლი. როგორც გითხარით, მაინტერესებდა როგორ დაინთებოდა მხოლოდ ორი ნახრეტით უკანა ერთის გარეშე და ძალიან დიდი დრო მიაქვს, რა სადღაც საათია მაგას სწავლობ და მხოლოდ ეს მხარე მოიწვა, აქეთ არც გამოსულა. ამიტომ ბარემ მეორე ხეხით რომ გასწავლოთ, კი შემიძლია ისევე ხა ამოვიღოთ და გავხვრიტო აქედან მხრიდანაც, მაგრამ ბარემ გასწავლეთ მეორე ხეხს. ისთვისაც დაგჭირდებათ ნაჯახი. ამ შემთხვევაში გახვეტ აღარ დაგჭირდებათ თუ ოდესმე ასე გააკეთებთ, ხოლოდ ნაჯახი და ხისმური საკმარისია. ეს უნდა გავხსნათ ჩუაზე. ერთიც და ეგ არის. კვარითაა სავსე იქაურება. აუ რა კაია. საოცრებაა მეგობრებო. ეს გავხსენი, შეგეძლიათ გაყოთ 3-ად, შეგეძლიათ გაყოთ 4-ად, ეგ უკვე თქვენი ნება არის. მე ამ შემთხვევაში ვნახავ, აბა. აი სვან გაიწე, მე შინი რამე არ მოხვდეს და ნელა უტყავ ხა შინ გამო.
ბარე მამასაც გავყოფ, მოდი. გვაქვს 4 ნაჭერი. თითქოს რაღაც აყლიაო. არა უსწორმასწორო ზედაპირია და მაგიტო. 4-ვე სწორად გადავშალოთ, ხო? არა გვერიოს და მე იდეალური სისტორე გავაკეთოთ და ეხლა გაჩვენებ რა უნდა ვქნათ. ჩვენ გვჭირდება ზედა მხარე. ეს ჩავაჭრეთ, სუფთა კვარია და თან გამოდგება. ეს ერთი დავდებ ისე როგორც იყო სწორად. ცოტა აქეთ. ეს უკვე მესამე. ესეც ბოლო. გვაქვს 4. ბარი ნახრეტი საით იყო. ეს ერთი. აქედან. ეხლა გვინდა ეს, აი. ამის აქედან მხარეა ეს, ხო? გადავამოწმო კი. შვედური ჩიაღნის გაკეთება ცოტა ხნის შევწყვიტე, მანქანის ხმა გავიგე. ახლო-მახლო და ხარხის და მაინც შევამოწმე. ზოგადად სადმე რო ხარ და ეგეთ რაღაცას ხმას გაიგებ ადამიანისას. ჯობია შეამოწმო თუ ახლო-მახლო არის ვინმეა, თუ რამეა დაინახავ ხელს დაუქნევ ისე ცოტა რო გამოეხმაურო რა იცი რა ხდება. ერთმა მეგობარმა მაინც სახელს არ ვიტყვი, შეიძლება არ უნდადეს. მომიყვა ადრე რომ ღამე იყო, ლაშქრობაზე იყო მარტო და ხესთან იდგა ისაქმებდა რა. ბიჭი. ხო და არც ხმა გამიგია არაფერიო, ჩუმად ვიღაც მიეპარა და ხარზე დაადო ხერი. ღამე წარმოიდგინეთ, ანუ ეგეთ მომენტში შეიძლება ისე დაიბნე, ან ეგრევე წყვიტო, ან დანაქონდეს, ან იარაღი ესროლო, ან დაარტყა რა. 1000 რაღაც შეიძლება გადაგეტრიალდეს თავში დავნეულობისგან და შიშისგან. ხო და ბრაკონიერი ყოფილა რა, რაღაც კითხა. მაგრამ ღამით ესე ვიღაც ტიპი რომ მოგეპარება, თან განაშორიდან დაუძახა და რაღაც. მოსაქმების მომენტში ხარზე დამადო ხელიო. ეგრე ცხოვრებაში არ შემშინებიაო რა. თუ მიყურებს ეხა თუ უნდა თქმა ვინ არის, თქვას კომენტარებში. წარმოიდგინეთ და მაგიტო ვიძახი, მაინც ეხა 1000 ცუდი რაღაც ხდება და დაზღვეულები რო ვიყოთ, მაინც ჯობია ხომ გადავამოწოთ ჩვენი ტერიტორია რა. მაგრად უნდა დავჭიმოთ ეხა. ამისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ ან მავთული, ან თოკი. ამ შემთხვევაში მე მაქვს კანაფის თოკი. ორა, აი ხმებია. ჩიტების. აი ოდნავ დათბა, გაზაფხული დადგა და ეგრევე. და მე რო დაბრუნდებიან უკვე თბილი ქვეყნებიდან, მე თაც საოცრება იქნება. და ისო რომ იყურებ რა ვქნა, ეხა მორი გადაგიგდო მთლიანი. თუ ამებს უყურებ. აჰა, მაშინ წაი. რაც მოვედით, რაც ჩემ გარშემო ჯოხები იყოს უგაზიდა. შეიძლება თოკი მე შეიძლება ცეცხლმა გაწყვიტოს კიდეც ეგ არ არის პრობლემა. თავარია თავიდან იდგეს რა. და მე ეხა აღარ დაიშლება. ჩავყაროთ რაღაც რაოდენობა, რომ შიგნით ცოტა პატარა ადგილი თუ არის, ოდნავ რომ შევავიწროოთ. აი ნახეთ ეს მეთოდი რამდენად მარტივია. ეს აგიზგიზდება ძალიან მალე.
უკვე დუღილის ხმა ისმის. აი ეს წყერის კვერცხი შენ საღამოს კვებაზე. როგორც ნახეთ, ეს არის ბევრად მარტივი მეთოდი. აი ვაშ სახში თითქმის არ ვჭამ რა. მხოლოდ იმის გამო ვჭამ ხოლმე, რომ სასარგებლოა და კარგია რა ზოგადად, მაგრამ აი ბუნებაში ვარ მიყვარს. სოფელში ჩავიდე და გარეთ ვიყოთ გასულები და რაღაცა, მაგრამ ესე ცალკე სახშიო დავჭიდე და ვაშტი ვჭამო. ვერა. რა გადაგვიგო მომიტანე. არა და გარდა იმისა, რომ ვაშლი სასარგებლოა ორგანიზმისთვის და ჯანმრთელობისთვის, ასევე აქვს ერთი მაგარი თვისება. ვაშლი არის ჩვენი კბილების ერთ-ერთი ნატურალური გამწმენდი. ჩაკვეჩვის დროს, ღეჭვის დროს კბილებს წმინდავს, კბილის საფარს, ემას. ეს ვალ უხდება. ჩავაქრობ ამას საღამოს გამომადგება. ესე ვერ ჩააქრობ შანსი არ არის. ამიტომაც უბრალოდ ქარში თუ იქნება, ან ცოტა ნიავში, ეგრევე ისე ვაგიზგიზდება. აუ, ისე ვინთება ეს გონი. ისეთი კვამლი მოაქვს. სავარაუდოდ კი. აუ, ცხელია. ესე სახლის სცენარები, ვისაც გიყვართ, ესე კვერცხს როცა გაარჩევთ, თუნდაც უმდგომარეობაში მაინც და მაინც მოხარშვის არ არის, რომ გატეხავ შესაძლოა. დაფხვენით, ანამეში გაატარეთ და ყვავილებს მოაყარეთ. კარგი სასუქია. აქ მაქვს აჯიკაია სვანური მარილი. კიდე დავასხი წყალი წეღან. ეგრევე აგიზგის და. დღეში სადღაც 5-დან 7 კვერცხამდე ვჭამ. მოხარშული. უმარილო ნაჭერს. კარგი იყო. პეპლები დაინახეთ? აქვე ტრიალები. ესე ორს რო ხედავთ, აი ეს რამაზად რო ცეკვავენ ერთმანეთში წრეზე დაფრინავენ და რამე, ეგ არის დედრი და მამრი. ეს არის პეპლების შეწყვილების ცეკვა. აუ რა მაგარია, დამაჟრიალა. სასიამოვნო იყო რაღაც. ბედნიერების შეგრძნება ძალიან ახლოს რომ მოვიდნენ წრეზე დაიწყეს და ფრთების ხმა გავიგე, ესეთ ხმას გამოსცემენ ერთმანეთს რო ეხებიან. სხვათა შორის ეხა გამახსენდა მე და ნინი შეყვარებულები რომ ვიყავით. მახსოვს რამაზ ადგილას ვიყავით, მანქანით მისულები და ვაკვირდებოდით რა ხედებს. ხო და მაშინ მოვიდა ზუსტად იგივე შეფერილობის მოწითალო პეპლები რომ არის დიდი. ორნი მოვიდნენ. ეგეც იგივე პერიოდი იყო რა, შეწყვილების პერიოდი პეპლების და
ორნი მოვიდნენ და ჩვენთან დაფრინავდნენ სრულ. ისეთ გვიხაროდა რომ რავი და გვინდოდა სულ გადაღება მაგის. ერთი დაჯდა ძირს და მე მივედი ტელეფონით გადასაღებად და მეორე მოვიდა და ზურგზე დამაჯდა. და რაღაცეად მე და ნინის გვიხაროდა რა ჩვენ თვითონაც რო ერთმანეთი გვიყვარს და ერთად რო ვიყავით მაგ დროს და ეპლებით რომ მოვიდნენ ისინი შეყვარებულები. მაგარი იყო. და ზუსტად ეგ გამახსენდა ახლა. აჰა, მომიცი. მომი. ტაისონ, მომი ტაისონ. და ვინც ახლა მიყურებთ და ვისაც ის ვიდეო გაქვთ ნანახი ტყეში ყველანაირი აღჭურვილების გარეშე, კარავის გარეშე, საძილეტოვნის გარეშე და ასე შემდეგ, მხოლოდ ქურთუკი, კარდალა და დანანაჯახი. ეგ ვიდეო ვისაც გაქვთ ნანახი და გახსოვთ რომ მოვიწამნეთ და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი, გახსოვდეთ რომ იგივე არ გაიმეოროთ არასდროს. მე თვითონაც მაგარი რაღაც გამოვცადე ჩემს თავზე, მადლობა ღმერთს რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა და იგივეს რა თქმა უნდა აღარ გავიმეორებ, თუ რა თქმა უნდა მართლა ძალიან ცუდ და გამოუვარ მდგომარეობაში არ ვიქნები, რომ წყალი არ მქონდეს, ძალიან წყუროდეს და თოვლი იყოს ერთადერთი გზა. და ასევე მაგ ვიდეოზე მინდა ვთქვა ტაისონის გმირობის ამბავიც. მოგეხსენებათ რომ ღამე იყო შუაღამისას ისეთ ქარბუქში, თოვლში გზას ვერ გაიგდებ მარტივად. მე თუმეტეს ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი, აი ღმერთმა მომცა ძალა და ენერგია, თორე გული წამივიდოდა რა ეგეთ შეგრძნება მქონდა. მით უმეტეს მოწამლას გამოაკეთ. მოდი აქეთ, მოდი. მოწამლა ასევე იწვევს მაღაწნევასაც და ეგ ძალიან საშიშია. ხო და მაგრად ცუდად ხო ვიყავი და მივდივარ, მაგრამ სად მივდივარ ნამდვილად არ ვიცი და ტაისონს ვუთხარი რომ ტაისონ მანქანისკენ გამიძეხით ხო. და ტაისონს უთხარ და ტაისონ მანქანისკენ გამიძეხით ხო. და ყოველთვის როდესაც ლაშქრობაზე ვარ ხოლმე მანქანას ხო რაღაც გარკვეულ მონაკვეთზე ვტოვებ მანძილზე. ხან ძალიან შორს არის, ხან შედარებით ახლოს არის და ასე, მაგრამ ტაისონს ვეუბნები ხოლმე რომ შენ მანქანისკენ წადიმეხი და ესეც მინის და მივყვები ხოლმე. ხო და მაგ დღეს მართლა ვერაფერს ვერ ხედავდით მე და ზურა, ფანარს მიანათებდი, გარშემო ხედავდი თეთრ სულ ყველაფერს რა. როდესაც ვაკეზე ტყიდან გამოვიდი და ვაკეზე დავდექით. და კი რა თქმა უნდა სუდად სადღაც ერთი მანძილი რო აიღო და იარო, ჩაახვალ მაგისტრალთან, მაგრამ მანქანა სად არის? მანქანასთან ხო უნდა მიხვიდე, ძალიან ცუდად არის ადამიანი და კიდე დიდი დრო დაიკარგება მაგაში. და ტაისონს უთხარი, ტაისონ მიდი, ძალიან ცუდად ვარ, ჩემი კარგი ბიჭი მეთქი და მანქანისკენ გამიძეხით ხო და ამას მივყვებოდი. ტაისონს მივყვებოდი, სულ ესე დადიოდა ძებნით. ესე რო ეძებ, სულ ეხა მისმეს, ჩემი კარგი ბიჭი მოვიდა. სულ აი ესე დადიოდა რომ ეძებდა რა და მე მივყვებოდი ამას. ხოლოდ ღმერთის იმედი მქონდა და აგერ ტაისონის და ზურასით მართლა რამე რომ მოსულდა ან გული წამსვლოდა ან რამე ან სადმე დაერეკა და რაღაცა. ხო და ტაისონმა ჩამიყვანა მანქანამდე. ჯიპი რო დავინახე, უბედნიერესი ვიყავი რა. ხო დარწმუნდა რომ მე მანქანასთან მივედი, აი კარი რო გამოვახე, შემომხედა, მოდი ჩაჯექი მეთქი და კი არ ჩაჯდა. გაბრუნდა და ზურასთან წავიდა. ჩემსა და ზურას შორის დაშორება იყო საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ მართალია მე ცუდად ვიყავი და გული წასვლაზე მქონდა, მაგრამ ძალიან ჩქარა მოვდიოდი და ზურას მაინც უჭირდა სიარული და ნელ-ნელა მოდიოდა და რო გავიხედებოდი ხოლმე შორს ხედავდი ზურას ფანარს. თა მომენტებში გაჩერება მინდოდა რომ მეთქი ზურას რამე არ მოუვიდეს თქო, ან გელი არ იყოს ან რამე თქო და ხელს დაუქნევდი ან რაღაცა ფანმით ვანიშნებდი, მაგრამ როდესაც ჩერდებოდი, უფრო ცუდად ხვდებოდი რა. ხო და აი როდესაც ტაისონი დარწმუნდა რომ მე მანქანასთან მივედი და ჩავჯექი, წავიდა შორს, ზურასთან მივიდა და ზურას მანქანასთან მოიყვანა. აი ესეთი ერთგული ბიჭი მყავს ტაისონი. აი ამ და სხვა მრავალი მიზეზის გამო არიან ძაღლები ჩვენი საუკეთესო მეგობრები. ღმერთმა ეს არსებები შექმნა ჩვენ საუკეთესო მეგობრებად. კი, რა თქმა უნდა, ოდესღაც ადამიანმა მიიჩვია, მაგრამ ღმერთის ნებით ხდება ეს ყველაფერი. ღმერთმა შექმნა ეს საოცარი არსება. ნებისმიერი არსება, რაც სუნთქავს, ნებისმიერი, აი წერიდან დაწყებული უზარმაზარი ცხოველებით დამთავრებული, რაც არსებობდა, რაც გადაშენდა და კიდევ არსებობს. ყველაფერი არის ღმერთის შექმნილი და ამ არსებებსაც ეს გონება, ეს გული და ეს სიყვარული ჩვენს მიმართ და ასეთი ერთგულება ღმერთმა მისცა. ამიტომ უნდა გვიყვარდეს ეს არსებები, დავაფასოთ და ვიზრუნოთ მათზე. იმათზე, ვინც ჩვენ გვეყოლება, ან ჩვენს მეგობრებზე და ასევე ქუჩის ძაღლებზე, ვისაც არ ყავთ მეპატრონე, არ ყავთ მეგობარი. იმ ადამიანების გარდა, ვინც გააჩერებს მანქანას და მათ საკვებს მისცემს. და რა თქმა უნდა ღმერთი, იმიტომ რომ კი, ბევრი ცუდი რაღაც ხდება სამყაროში და ყველაფერი უარესდება, მაგრამ იცოდეთ, რომ ღმერთი ყოველ არსებაზე ზრუნავს, ტყის ცხოველებზე, აი ამაზე, ნებისმიერ არსებაზე ზრუნავს ღმერთი. ეს არის ჩემი საუკეთესო მეგობარი.
ვერც კი აგიხტეთ რა მაგრად მიყვარს. მაგას გაიგებენ მხოლოდ ძაღლის პატრონები. ჩემი აზრი ასეთი, აი ვისაც ძაღლი არ ყავს, ვერ მიხვდება იმას თუ რაოდენ ძლიერად შეიძლება გიყვარდეს ძაღლი და როგორი განსხვავებულია ძაღლის მიმართ სიყვარული. მოდი მომიტანე ეგ ჯოხი, მოდი. მოდი ჩემი ბიჭი, მოდი. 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 ტაისონ, მოდი მომიტანე, მოდი ჩემი ბიჭი, მოდი. ველოდები პეპელას რო დამაჯდეს. მოდი. ყველა არსებაში დაინახეთ ღმერთი. აი, როდესაც ის მათ ქმნიდა. ეს ჩემი ტაისონი 2 ნოემბერი. ტაისონ შენს დაგაჯდა პეპელა წერა. აქ დავხატავ პეპლებს სამახსოვროდ. აუ ადრე ხშირად ხატავდი ხოლმე, როგორც იცით, ვინც არ იცით, 3 წლიდან ხატავ. უფრო მიყვარდა ბავშვობიდან ბუნების ხატვა. ადამიანების ხატვა არასდროს მიყვარდა. ერთადერთი რაც დამიხატავს ბავშვობაში, ოღონდ ხატ-წერა ქვია მაგას. ხატი არის ხატება იწერება. ხატების დაწერა მიყვარდა ბავშვობაში ძალიან. აი 4-5 წლის რო ვიყავი ხოლმე, სხვა ხატს ავიღებდი ხოლმე, სახში რაც მქონდა და დავიდებდი ფურცელს და გადავხატავდი ხოლმე, მაგ ეგენი შენახული. თორე ხატი იყო ერთადერთი გამონაკლისი, როდესაც მე მიყვარდა ადამიანის ხატვა. სხვა შემთხვევაში არა, რამდენჯერ უთქვამს ხატვაზეც დავდიოდი მასწავლებელს, რომ მოდი ადამიანი დავხატოთ. სულ ევნებოდი არა თქო, ბუნება მინდა თქო. იქიდან მიყვარდა რა. ყოველთვის ვაწერდი ხოლმე ესე B.B. ბადრი ბერიაშვილი. მოკითხვა ზურას ამის გამკეთებელს. ცოტა ხანში დავიწყებ საჭმლის მომზადებას. ღორის ხორცი უნდა შევწვა ხავთან ერთად. რამე მარტივი მინდოდა რა უბრალოდ და ეგავირჩიე ხა. არ მინდოდა საჭმელს ძალიან დიდი დრო წაიღო, მოკლედ. გახსოვთ ალბათ დანა რო გავათამაშე, მაშინ თქვი რომ ისე მაგრად მომწონს ეს დანა თქო, რომ აუცილებლად ვიყიდი თქო. მაშინ ის კონკრეტული დანა მოიგო ჯონიმ, მას მოკითხვა აქედან. ესეც ჩემი. ეს არის ქოლთთილის ყელის დანა, ყველაზე ჩამოსაკიდებელი. აი ამის გამო. მაშინ ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ პირველ რიგში დიზაინი რაღაც განსხვავებული არის, სატყეებლადაც მაგარი დანა იქნება და რაც თავარია ხორცი მაგრად მუშაობდა. ისე ვაჯიკაია სვანურმარის მოვაყრი და გამოვიყენებ ქონდარს შეწვის დროს ტაფაში. ავაგიზგიზოთ ისევ. შორიდან მოდის შაშვის გალობა. შაშვი არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საოცარი ფრინველი.
გავუშვათ ზეითუნის ზეთი. მოვაყრი ცოტა ქონდას. ისი აი ამ შვედური ჩირაღდნის ზომიდან გამომდინარე გეუბნებით. აი ამ ზომის კუნძი რო გაქვთ აღებული. შეგიძლიათ შუაზე გაჭრათ. და აი ეგ შუაზე გაჭრიდან ამ კუნძის ნახევარი ხარ რასაც ხედავთ, რა გამოვა. ერთი მტკაველი რა. ერთი მტკაველი სადღაც ერთ ან ორ საჭმეს, ერთ საჭმეს ყველა ვარიანტი იყოფა და ორ საჭმესაც გაუკაჩავთ, თუ მე ჩააქრობთ, რა თქმა უნდა, როგორც წეგან გავაკეთე. იმიტომ რომ ნახეთ, რამდენი ხანია მინთია, მით უმეტეს ეს მეთოდი ისეთია, რომ ბევრ რაღაცას აცრიხე ეს, შიგნეულობას უგავაცალე. ხო და ის რა ქვია, მაინც რამდენი ხანი ქაჩავს, გვერდები ისევ დგას და აჰა, უკვე მეორე რაღაცას ვაკეთებ. მით უმეტეს კვერცხი სადღაც 20 წუთი ბუღდა. რამდენი ხანია ენთო და ესეც უკვე რამდენი ხანია იწვის. ეს არის ნეკნის ნაჭერი. კარგად შეიწვა. საკმაოდ წვნიანი გამოვა და გემრიელი. აქაც აჯიკაია მაქვს, მწვანე აჯიკა. ახლა კარგია. ხორცი ხო საოცრება. შენ ვერ გაჭმე, ღორის ხორცი არ შეიძლება. შენი happy dog-იც მაგ და წერის კვერცხიც რომელსაც სადღაც 1 საათში დაგიდებ, იმიტომ რომ ჭამის დრო არ არის ჯერ. მიყურე ეგრე იდექი და ვიღაცა იფიქრებს მერე ძაღლისთვის ენანებაო. ეხლა ესო საქონლის ხორცი იყოს. ხო ეჭმება საქონლის ხორცი. მაინც ზეთიანი არა ეხლა, მაგრამ რასაც მე შევჭამდი, იმაზე მეც ამას მივცემდი. რაღაც როგორ უნდა დაგენანოს სხვისთვის არ მესმის. არც ადამიანისთვის, არც ცხოველისთვის. სიზუნწე არის ძალიან ცუდი რამ, რაც ადამიანს კლავს რა. ძუწი ადამიანი და რა ვიცი. სანამ სახში მიხვა, ხო ჩანთით უნდა მიიტანო ჭურჭელი, რომელიც დასვარე. ხო და კი რამდენიმე პარკში ვდებ ხოლმე, მაგრამ მაინც მერე
აყროლებული რო არ მიიტანო და გაზელილი. ამ მეთოდს ვიყენებ ხოლმე ბალახითაც გამოდის და ტოტებითაც. ცოტა რომ მოაპრიალო რა, ეს ცხიმი მაინც რომ მოაშორო ზემო და თორე მე სახლამდე სანამ მიხვალ იცის ცუდი სუნის გაჩენა. თუ წყალი გექნებათ, ბევრი შეგიძლიათ წყალით დაახმაროთ. ესე მოაშორებთ ცუდ ცხიმს. მოდი ჰეპი დოგი და წყერის კვერცხები გეძახის. ეს ვაპირებ მაგარ რაღაცას, სწორედ ამიტომ იქნება ეს ჯიპ კემპ განსხვავებული. სად არის Sons of the Forest? Sons of the Forest არის თამაში ტყეზე, სადაც ბინადრობენ მონსტრები, საკმაოდ საშიში რაღაცები და შენი მიზანია რომ ტყეში გადარჩე. იმიტომ რომ იქ ექსპედიციაზე იყავი ვერტფრენებით. მეგობრებო, ნახეთ, როგორ დაწყებაა. რაღაც დემონები არიან რა ტყეში. მათ გასანადგურებლად ჩახვედით რეალურად კუნძულზე, მაგრამ სხვანაირად განვითარდა მოვლენები. ეს არის The Forest-ის გაგრძელება, რომელიც უკვე ორჯერ დავხურე, ერთხელ მე და ქიმერამ, ერთხელ მე და ჩემო მეგობარმა ლუკამ, გონი ერთხელ მარტოც, ანუ სამჯერ. აი ასე ჩამეშალა ჩემი გეგმა, რომ ტყეში მეთამაშა Sons of the Forest. თუ რაიმე იდეა გექნებათ იმასთან დაკავშირებით, რომ ლეპტოპი ტყეში არ დამიჯდეს და დატენვა შეეძლო, მომაწოდეთ კომენტარებში. მეგობრებო, მაგრად მინდოდა თამაშის თამაში, ან თვითონ მუღამი მქონდა ტყეში, მაგრამ არ მქონდა ეგათული ლეპტოპი დაჯდა ეგრევე. შემდეგში რაღაცას მოვიფიქრებ. ეხლა ჩემი უსადენო დამტენი არ ერთდება ლეპტოპზე, იმიტომ რომ არ მაქვს მაგის გადამყვანი. რაღაცას მოვიფიქრებ და მაგ იდეას განვახორციელებ. თუ გენდომებათ, საერთოდ მე და ქიმერა ვიზამთ. რავი, თუ გენდომებათ, დაწერეთ, ორივე წამოვართ და ვითამაშებთ. თან ღამით ეხლა როგორც წეღან, უფრო დიდი ეფექტი აქვს. რადგან ღამე გარეთ თამაში არ გამოვიდა, გარეთ რა გავაკეთო, მე კოცონიც არ მქონდა დღეს ანთებული, შედური ჩირაღდანი გამოვიყენე ხოლმე. რა სიყურებ, გარეთ და ისო ვეღარ გადახვალ. ხო და ჩავჯექი რა მაინც ყურა სიბნელეში ჯდომას ცეცხლის გარეშე, ოდნავ აგრილდა კიდეც. თან ესე ცეცხლის გარეშე ჯდომა არ მინდა ნამდვილად, იმიტომ რომ ეს დაიწყეს ბოდიელს. რავი, რამე არ იყოს მაინც. საშიშია. და ხან ტელეფონში ვიქნები დროს გავიყვან. მანამდე რა თქმა უნდა ბუნების ტკბობით გავიდოდ რომ საოცარ ხმებში. სითბოში, მაგრამ ეხა უკვე მანქანაში რო ვარ, მანქანაში რო ზიხარ საერთოდ იმდენად აღარ ხარ უკვე ბუნებაში რა. ხო და ტელეფონში გავიყვან დროს. თუ რამეა მე უკრიდან იმას ამოვიღებ, რა ქვია, წიგნაკს და დავხატავ და ეგ არა და ძილი რომ მომერევა, უკან გადავალ, ან აქ გავშლი და საძილე ტომარაში ჩავგორდები. იმედი არ დამცხება. რავი მეგობრებო, ძილის წინ ჩაგერთვებით. სადღაც 11:09 ახლა. თუ არა უკვე კარგად ანათებს ცას. დავხატე ცოტა, ტელეფონშიც დრო გავიდა. აი მანქანათა ლაშქრობის დროს დიდად მარტო როცა ვარ, ეგ არ მიყვარს რა, რო დაღამდება, ჩაჯდები მანქანაში და იწელება დრო სანამ დაიძინებ. რა იყო და ისო? ჰა? რა სიყურებ პანჯერაში? გადასვლა გინდა? აისან. რა არის? რანაირად იქცევი? ასე შვება მაშინ, როდესაც რაღაცას ხედავს.
მე ხა ვერაფერს ხედავ გარეთ ფნელა. ძილის წინ ფანჯრებს ცოტა ჩამოუწევ. იმიტომ რომ ზოგადად ლაშქრობის დროს მანქანაში რო იძინებ, თუნდაც ერთი კაცი იყო, ყოველთვის უნდა ჩაუწიო ოზნავ მაინც, იმიტომ რომ ყოველთვის დიდი შანსია რომ ღამით ჟანგბადი ამოგეწუროს და ძილში გაიპარო. ძალიან დიდი შანსია და ამიტომ ჯობია რომ თავი დაიზღვიო და ეგრე არ ვიცი. მომეჩვენა თუ კაკუნის ხმა იყო თითქოს. მინაზე დაკაკუნება და ესეც იყურება გარეთ. ტაისონ. კაცი ტაისონ არ გადახვიდე. ცოტა დავიწყებე. დანასკოვი მაინც ჯიბეში კი მაქვს რა აღჭამდებ კარში. უნდა გადავხედო. მეგობრებო, მართლა არ ვიცი რა იყო. მაგრამ ის 100%-ით ვიცი რომ გარედან იყო. ესეც როგორ დგას და იყურება. კარგი ბიჭი ხარ. დაკაკუნება იყო აშკარად რა. კადრში მე შევანელებ და ვიდეოს როცა გავაკეთე სპეციალურად კარგად ჩავსო, რომ მოусმინოთ ყველა. თუ თითქოს სირბილის ხმაც, თითქოს ეგ არ ვიცი, შეიძლება მე მიჩვენება და რეალურად არც არის ვიდეოში. ზღვიო და ეგრე მაგრამ ჯობია რომ დავქოქო და წავიდე. სიფრთხილეს თავი არ სტკივარ, ეხლა გადავიდე, ნახო რა არის. მარტო ვარ უიარაღოთ. დანით რა უნდა ქნა. რო რამე იყოს, მაგრამ დაკაკუნება რა მიცის. მაგალითად არ ვიცი. მაგალითად თავზე დასამაგრებას ავიღებ. კამერას დავამაგრებ და წავარ. გაჩერებით გავჩერდებოდი ტყეში რა, კარიბებს ჩავკეტავ და ხიზლად ვიქნები, მაგრამ რისთვის? თუ რამე და დიდი ინტერესი მქონდა, სხვა დროს დავბრუნდები ამ ადგილას. მაგრამ ვინმე საერთოდ ჯობია მაინც. თან ესეც აშკარად წინასწარ რაღაცას ხვდებოდა, იმიტომ რომ წამომდგარი იყო და რო საუბრობთ იმ მომენტში რაღაცას უყურებდა. და არ ვიცი. რომ მოხია. ასე ძალიან არ ვიცი, ჩემი თავი რო ტყეში დავძაბულიყავი. აბარა. მაგრამ არ ვიჩქარო და ყურადღებით ვიყო. იმ რაღაცა კაკუნის გამო. სახში რო ჩავალ კიდე უნდა გადავხედო კადრებს რა. ყველა ვარიანტი. მაგრა დავიძაბე. მეგობრებო, არ ვიცი რა, მაგრამ მაგრა დავიძაბე. ესე მოულოდნელა და ეხლა სიჩუმეში რო ყოფილიყავ ჩემთვის და თითქოს რაღაც მოლოდინი რო რაღაც უძე რო ფიქრობ რა. მაგრამ აი შვიდად ვიყავი ჩემთვის გესაუბრებოდით და უცებ რაღაც კაკუნა. რაც გინდა ყოფილიყო, მაინც გზაბოს. მაგრამ მაგის მიზეზი ნამდვილად არ ვიცი. მე სახში რომ კარგად გადავხედავ კადრებს, იქნებ შუშაში ჩანდეს რამე ან კადრიდან ის მაინც აღვიქვა საიდან იყო ხმა. ჩემ წინა მხარეს აშკარად არ ყოფილა, არც გვერდებზე. არც წინამი საქარე მინაზე ხო საერთოდ დავინახავდი რაღაც რო ყოფილიყო ხო? მაგრამ აშკარად მინაზე კაკუნის ხმა არის, ისიც იმასაც ვერ ვიტყვი, რომ აი მანქანის ჟესტზე, ანუ კინაზე კაკუნი იყო ან გარეთ ხეზე ან რამეზე. შიგნით რო ზიხარ, უფრო აღიქვა. მოკლედ მეგობრებო, რავი, დავდექი წესიერ გზაზე. ცუდი მონაკვეთები რაც იყო გამოვიარე. რავი,
ცოტა გზაშიც ვიფიქრებ რამე და მაქინან დაგემშვიდობებით. თამჩქარ რაღაცნაირად დაძაბული ვარ. ესეც რომ სხვანაირი რეაქციებით იყო, ხო? მოკლედ მეგობრებო, მადლობა რომ მიყურებდით. თქვენ უყურებდით BBR Wilds. ნახვამდის და თქვენი აზრით დაწერეთ, მეც გადავხედავ ვიდეოს და ნახოთ იქნებ რამე აზრამდე მივიდე. მაგრად